სოფლიდან ტრასამდე არის კილომეტრი ნახევარი. ტრანსპორტი არ დადის. კვირა დღეს მოდიოდა, როცა ბაზრობის დღეები იყო და ისე გზაზე უნდა ტრასაზე გავიდნენ. წყალი ამ ზაფხულზე ძალიან გავიჭირდა, რო იტყვია. და ეხლა აკეთებს. იყო გაკეთებული, მაგრამ ზეველეთ იყო მოთხილი სიომი. ეხლა დავუმატეს 2 მეტრად. და გერგები ეხლა კარგამბლის წყალი. მაგრამ გაზაფხულზე ეს მაგ მოგაიგეს. აქ მე მგონი მოდის კვირაში ერთხელ ორჯერ, ხო? და ჩვენ ჭაგვაქვს და იმით სარგებლობთ. აი წყალი და ცოტა გზა უფრო. აი წამოვანი აღვარი და იდი. ალა დააყარეს მამაი. ალა გალაკ. გაზი შემოდგომას. აი ხა ჩარტეს 1-2 თვია. სკოლა იქ არის, კონისავში და დიდი ბავშვები და საბავშვო ბაღი. არსებობს რა საერთოდ საბავშვო ბაღი აქ. ხორბლისთვის არის ეგ ძირითადად. აი ახლა რაც არის. და ისე კომბოსტო ხახვი და ეგეთი რაღაცები, მაგრამ არ მოდის. წყალი არა აქვს, იცი? ადრე არხები იყო. აი გადიოდა არხები, აი გაუქმებულია სულ. და უწყლობის გამო არ არის. რა ქონდა მამაჩემს? 1 ჰექტარამდე კომბოსტო, 1 მეშოკი მოიყვანა 1 ჰექტარზე და ეგ არის. ნახე ხო წელი მამა კომბოსტო გამოტანე მეტი, მაგრამ არ მოდის.